Radițulovania ჩვენი ღმერთი, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ ადამიანი იტანჯება, მაინც ანიჭებს მას შვილის ხოლის სიხარულს. ბესო საქართველოს სრულუფლებიანი მოქალაქეა. ის მძიმე ავადმყოფია, მაგრამ ამის გამო საქართველოს შვილი არ არის. ჩვენი თანამემამული არ არის. წარმოგიდგენიათ, ადამიანი, რომელიც შეიძლება ნებისმიერ მომენტში გამოეთხოვოს სიცოცხლეს, თუ ჯართის შეგროვების დროს შეტევა დაემართება. მაინც ყოველდღე საფრთხეში იგდებს თავს. ოღონდ მისი საყვარელი ადამიანები ცოცხლები იყვნენ. ოღონდ მისმა პატარებმა იცოცხლონ. ბესო ჯართს აგროვებს ნაგავსაყრელზე, რომ თავისი ორი პატარა გამოკვლ მას ეპილეფსია აქვს. მძიმე შრომის გამო ხშირად ემართება შეტევა. რამდენჯერ უპოვიათ შემთხვევით გამბლელებს ქუჩაში უგონოდ მყოფი, მაგრამ ბესო ისევ და ისევ ბრუნდება ნაგავსაყრელზე თავისი შვილების გამო. მეგობრებო, მხოლოდ მამის ინვალიდობის პენსიით ოჯახი ვერ გადარჩება. ჯართის შეგროვებით მიღებული ფული ბავშვების საკვებს ძლივს ყოფნის. გარდა ამისა, საჭიროა წამლები. თქვენი დახმარების გარეშე ძალიან გაუჭირდებათ. ბესოს მშობლების სახლი ქარიშხალმა დაანგრია. ბინის დასაქირავებელი ფული არ აქვს. ერთი წლით ახალგაზრდა ოჯახი ნაცნობმა შეიფარა და უფასოდ დაუთმო თავისი სახლი. Მაგრამ მერე სად უნდა წავიდნენ ის უბედურები? პატარა ანანოს იატაკზე სწინავს. ბავშვის საწოლის ყიდვის საშუალება არ არის. სახლში მხოლოდ ერთი საბანია და მას ბავშვს აფარებენ. ჩვენ გუჯერა ერთად შევძლებთ დაჭირვებულების დახმარებას. ვაჩვენოთ მათ, რომ ერთი ოჯახი ვართ. Pensiaze va 150 lari vige manam arapeshi aramqobis tsamali viqido balx pampesi uqido saqmeli uqido tu me tseli dges gavzlemshieri gamizlia kidevats ma esa მეოთხე თვეშია და ეს ხო ვერ გაძლებს არა. მეტასაცმელი არ აქვს, ამას საერთოდ არ აქვს, ორი წვილი აქვს. გაურეცხა უნდა გაუშვო ჩავაცვა. ფეხსაცმელიც არ აქვს, ამ პატარას ნასკებით დამყავს. არა მაქვს იმის საშუალება რომ უყიდო. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.